ეთერშია ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა განაგზობს საღამო მშვიდობისა. ვინ შევა პარლამენტში და ვინ იტყვის უარს მანდატებზე, რამდენი პარტია გაერთიანდება ბოიკოტის იდეის გარშემო, რა გეგმა აქვს ოპოზიციას. Მოსალოდნელი მეორე ტალღა ნოემბრის თვეში. Ბოლო 24 საათში კორონავირუსით ინფიცირების 1852 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Რას გვირჩევენ ეპიდემიოლოგები? Საპარლამენტო არჩევნებში პარტია ქართული ოცნების გამარჯვებას ბიძინა ივანიშვილს აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი ულოცავს. საპარლამენტო არჩევნებში ზედიზედ მესამე იმ პარტიის გამარჯვება, რომლის ლიდერიც თქვენ ხართ, კიდევ ერთხელ ადასტურებს თქვენი კურსის მიმართ მეგობარი ქართველი ხალხის მხარდაჭერას. Მიმართავს აზერბაიჯანის პრეზიდენტი პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს. Მილოცვის ტექსტში ასევე აღნიშნულია, რომ ქართული ოცნების გამარჯვება ხელს შეუწყობს ქვეყნის აყვავებას და მომავალშიც წვლილს შეიტანს აზერბაიჯანის საქართველოს მეგობრობისა და კეთილმეზობლობის მრავალსაუკუნოვან ტრადიციებზე დაფუძნებული სტრატეგიული პარტნიორობის მრავალმხრივ განვითარებას. Bundestagis mrchevelma Sonia Shippersma Twitteris sakutar gverdze Mikhail Saakashvilis mimartva gamoakveqna da datsera rom qopili prezidentis ganatskhade realobis srul dakargvaze metqveleps. Damkvrveblebis mier aghmochenili dargvebebis gamartleba ar arsebobs, tumtsa tsinamdebare ganatskhade realobis srul dakargvaze metqveleps. Sakartvelo arts Belorusia da arts Ruseti amgvari damokidebuleba sakartvelos demokratias gana adzlierebs. Pirikit saptxes ukmnis ts'ers Bundestagis mrcheveli. Საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ოპოზიციას ხმების დასაცავად მობილიზაციისკენ მოუწოდა და საქართველოს ხელისუფლება ბელარუსსა და რუსეთს შეადარა. Დილიდან მასობრივ მობილიზაციას ვაცხადებთ. ივანიშვილს არ მივცემთ ქართველი ხალხის ხმების მოპარვის საშუალებას, აცხადებს მიხეილ სააკაშვილი. Და არასაპირებს ოპოზიცია, რომელიც საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებს. Პარტიები ხელახალ კენჭისყრას ითხოვენ, აანონსებენ ქუჩის აქციებსაც. Პროტესტის ფონზე ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ მეორე ტურში მონაწილეობას არ მიიღებს და არც პარლამენტში შევა. Ახლა მნიშვნელოვანია, ერთიანია თუ არა ბოიკოტის იდეის გარშემო ის 8 სუბიექტი, რომელიც ამ მონაცემებით საკანონმდებლო ორგანოში მოხვდა და პროპორციულ ნაწილში ბარიერი გადალახა. Am at the visit Mholodis Rom, Mandatevze, Uar Servida, Sami Partiambos, Europoli Demo, Europoli Sakartolo Patrio, Talian Sida, Shalva Natalashuli, Tumsa Labour Stables Lideria Quambos Rom, Mastan Ertad, Boycotti, Momoval Parliaments, Velasqua Oppositurma Partia Mundagamuts Hados. Temas Birda Peretashi, Sopo Beridze Ganakzops, Kismet Sopo. Nino. Barrier გადალახული ოპოზიციური პარტიები ამ დროისათვის ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოთ. Პარტიებმა, რომლებმაც უკვე თქვეს, რომ მეათე მოწვევის პარლამენტს ბოიკოტს უცხადებენ და პარტიები, რომელთა საბოლოო ოპოზიცია ჯერ არ მოგვისმენია. Მეათე მოწვევის პარლამენტში შესვლას არაპირებს ევროპული საქართველო, პატრიოტთა ალიანსი და შალვა ნათელაშვილი. Ეს კი ნიშნავს, რომ ბაქრაძე უგულავა ბოკერიას გუნდი უარს ამბობს მხოლოდ 5 მანდატზე, პატრიოტთა ალიანსი 4 მანდატზე, შალვა ნათელაშვილი კი 1 ერთ მანდატზე. ევროპული საქართველოს გადაწყვეტილება არის სრული ბოიკოტი გამოუცხადოს ამ პარლამენტს. Არც ერთი ჩვენთაგანი არ მიიღებს იმ გადმოგდებულ მანდატებს, იმიტომ რომ ეს პარლამენტი არასახავს ქართველი ხალხის ნებას. Პირველი და მთავარი, რასაც ვითხოვთ, ეს არის პატიოსანი და თავისუფალი რიგარეში არჩევნები. მანდატებზე უარის თქმა არის აუცილებლად სწორი, როდესაც დაშვებული ამგვარი ბოროტებები არჩევნების დროს, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება საყოველთაო. Ჩვენ უარს ვამბობთ ყოველგვარ მანდატზე იმ პარლამენტში, რომელიც შედგა ჩვენი ხალხის სოდვით. თუ ერთი პარტია მიიჩნევა შეხვალ. ვიმეორებ, ეს უნდა იყოს საყოველთაო ოპოზიციური გადაწყვეტილება. ამო არჩევნების შედეგებით მოწვეულ პარლამენტში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ, უფრო მეტიც ჩვენ ვაპირებთ მასშტაბური საპროტესტო აქციების გამართვას, ეს აქციები არ შეწყდება და ვთვლით, რომ გვაქვს ის ძალა და შესაძლებლობა, რომ შედეგი დავაყენოთ ისეთი, როგორიც სამართლიანი იქნება.
შედის თუ არა ნაციონალური მოძრაობა მეათე მოწვევის პარლამენტში? ეს მიხელ სააკაშვილის გუნდს ამ დროისათვის ოფიციალურად ჯერ არ უთქვამს და შესაბამისად ჩვენ მოვისმინეთ მხოლოდ რამდენიმე განცხადება პარტიის სხვადასხვა წევრების მხრიდან. დაახლოებით ერთ საათში გაიმართება ნაციონალურ მოძრაობაში ბრიფინგი და გვეცოდინება, რას აპირებენ ისინი. თუ კი ნაციონალური მოძრაობაც ბოიკოტის გზას აირჩევს, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი უარს ამბობენ 35 მანდატზე. დღეს ლელო იმყოფებოდა ევროპული საქართველოს ოფისში კონსულტაციებზე, თუმცა ბადრი ჯაფარიძემ გვითხრა, რომ ეს არ იყო კონსულტაციები და უბრალოდ გუშინდელი აქცია განიხილეს ევროპული საქართველოს წევრებთან და ამ პარტიაში ცოტა ხნის წინ გაიმართა სულ რამდენიმე წუთის წინ ბრიფინგი და ისინი შეუერთდნენ იმ სამ პარტიას, რომლებმაც უკვე თქვეს, რომ მეათე მოწვევის პარლამენტს ბოიკოტს უცხადებენ. ბოიკოტისკენ იხრება გიორგი ვაშაძე, სტრატეგია აღმაშენებლის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, მისი ბრიფინგიც ცოტა ხანში გაიმართება, ასევე ზურაბ ჯაფარიძისგან ველოდებით საბოლოო განცხადებას, თუმცა დღის პირველ ნახევარში ის მედიას გვეუბნეოდა, რომ მისი გადაწყვეტილება სრულად დაეფუძნება ოპოზიციური პარტიების ერთიან პოზიციას. ასე აპირებს, რომ ოპოზიციური პარტიების პოზიცია გაითვალისწინოს ალეკო ელისაშვილის პოლიტიკურმა გუნდმაც. ჩადარებულ არჩევნებს არ ცნობთ ლეგიტიმურად. ის არის გაყალბებული, არასახავს ქართველი ხალხის ნებას. შესაბამისად დღეს იმჯელა ლელოს პოლიცაბჭომ და მიიღო გადაწყვეტილება, რომ ლელო არაპირებს შევიდეს ამ პარლამენტში, რამდენად ჩვენ არ ვაპირებთ არალეგიტიმურად არჩეული პარლამენტის ლეგიტიმიზაციას. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას იმისათვის, რომ საქართველოს ჩატარდეს ნამდვილად თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები, რომლის შედეგები მართლაც ასახავს ქართველი ხალხის ნებას. არ ვაღიარებთ ამ არჩევნების შედეგებს და მოვითხოვთ ახალ არჩევნებს, ახალი საარჩევნო ადმინისტრაციაში. მეორე ტურებზე ამაზე უახლოეს მომავალში გაცნობებ ჩვენს გადაწყვეტილებას. ჩვენი პოზიცია არის, რომ მქონდა კონდეს საერთო ოპოზიციური პოზიცია, ჩვენ ვიხრებით იქეთ, რომ არც ერთი ოპოზიციური პარტია არ შევიდეს პარლამენტში. შესვლის შემთხვევაში გააქვს საპარლამენტო ტრიბუნა და შეგიძლია საპარლამენტო ტრიბუნიდან კარგად აჯანჟღარო ხელისუფლება და ვადამდელი იქიდან მოითხოვო და არა ქუჩიდან. მინუსი არის ის, რომ შეხედავთ სხვა პარტიების სიას, ვინ არიან გამოსვლის ნაწილში, პოლიტიკოსები ქარიან ძალიან ცოტა, ძლიერი პოლიტიკოსები კიდევ უფრო ცოტა. გარეთ ამბავი ის არის, რომ ცხადია ხელისუფლება ძალიან დააზარალებს, თუ არც ერთი პარტია არ შევა. მინუსი შეიძლება ის იყოს, რომ ხოლმე ხოლმე ქუჩის პროტესტი შეიძლება მიილიოს და შედეგი ვერ დადო. ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში საერთო ოპოზიციური გადაწყვეტილების მონაწილე. გადაწყვეტს მთლიანად ოპოზიცია, ჩვენ ვიქნებით ამ ოპოზიციური გადაწყვეტილებისთან კონსენსუსში. ერთადერთი ჩვენ ვამბობთ, რომ ეს უნდა იყოს სრული კონსენსუსი ოპოზიციის. ხელისუფლებას იმედი აქვს, რომ ოპოზიცია გონს მოეგება, ასე ამბობენ სწორედ მართულ პარტიაში და იმედოვნებენ, რომ ისინი შეცვლიან ბოიკოტთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას და მეათე მოწვევის პარლამენტში შევლენ. თუმცა თუ ეს ასეც არ მოხდა, ქართული ოცნება განმარტავს, რომ მეათე მოწვევის პარლამენტ საქმიანობასთან დაკავშირებით სამართლებრივად არანაირი პრობლემები არ შეექმნება. იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში მაინც ეს ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფები სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ და ისინი დაუბრუნდებიან საარჩევნო რეჟიმს, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი კონსტიტუციური კანონისმიერი გზა. და მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ფაქტიურად სრულიად საერთაშორისო თანამეგობრობამ ლეგიტიმურად სწო არჩევნების პირველი ტური, ამ ფონზე სრულიად აბსურდული ჩანს მათი პოზიცია და იმედი მაქვს, რომ გონს მოეგებიან და დაუბრუნდებიან როგორც საარჩევნო რეჟიმს და შემდგომ ჩვეულებრივად საპარლამენტო საქმიანობაში მიიღებენ მონაწილეობას. მაგრამ იმ თეორიულად თუ იტყვით, რომ თქვათ რა მოხდება სამართლებრივად იმ შემთხვევაში, თუ ეს არ მოხდა, სამართლებრივად მოხდება ის, რომ არჩევნების შედგება, მათ შორის ჩატარდება მეორე ტურის, პირველი ტური უკვე არის სრულიად ლეგიტიმური და მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ არის აღიარებული და პარლამენტის ფუნქციონირებასაც თეორიულად თუ დაუშვებთ, რომ ოპოზიცია გადაწყვეტს, რომ მისი ბლოკირება მოახდინოს, ვერანაირად ხელი ვერ შეეხება. ვიდრე ნაციონალურ მოძრაობაში საგანგებო ბრიფინგი გაიმართება, მანამდე უკვე შემიძლია გითხრათ, რომ მიხელ სააკაშვილის პარტიაც უარს ამბობს მეათე მოწვევის პარლამენტში შესვლაზე. ისინი ძირჩევენ ბოიკოტის გზას, ოპოზიცია ითხოვს ვადამდელ არჩევნებს და ისევ ამის მიღწევას ისევ ქუჩიდან აპირებენ. რას გადაწყვეტს ოპოზიცია და ვინ შევა საკანონმდებლო ორგანოში, ეს გაირკვება სულ მალე. ეს იყო სოფო ბერიძე, მადლობა სოფო.
ნაციონალური მოძრაობა უმაღლესი საბჭოს მანდატებზე უარს ამბობს. ისინი მეორე ტურშიც არ მიიღებენ მონაწილეობას. ამბობენ, რომ მარჩევნების შედეგი არ ასახავს ამ მომრჩევლის ნებას. მთავრობის სახლთან ნაციონალური მოძრაობა ხვალ აქციის გამართვასაც აპირებს. Უმაღლეს საბჭოში კი ბარიერი მხოლოდ ორმა პარტიამ გადალახა. შეგახსენებთ, რომ ესენი არიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ასევე ბათუმსა და მაღალმთიან აჭარაში ამ ორი პარტიის კანდიდატებს შორის მეორე ტურიც გაიმართება. 31 ოქტომბერს მიმდინარე პროცესები და ამის საფუძველზე გამოქვეყნებული შედეგები არასახავს ამ მომრჩევლის რეალურ ნებას. Ჩვენს მხარდაჭერებთან და პარტნიორებთან გავლილი კონსულტაციების შედეგად მიღებულია პოლიტიკური გადაწყვეტილება. Და ჩვენ პოლიტიკური გუნდი უარს აცხადებს აჭარის უმაღლეს საბჭოს იმ მანდატებზე, რომლებიც ხელისუფლებამ გადმოგცა, მაგრამ რეალურად არასახავს ამ მორჩევლის ნებას. ყველა საერთაშორისო დამკვირვებელმა, ეუთო დირმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კონკურენტულად თავისუფალ გარემოში და ფუნდამენტური პრინციპების გათვალისწინებით შეაფასა ეს არჩევნები. ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნების შედეგები არის სამართლებრივი და სამართლიანი. შესაბამისად, ოპოზიცია ხა თავისი დღესასრიგიდან გამომდინარე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს არის მათი შეფასების საგანი, მაგრამ პირველ რიგში მათაც უნდა სცენ პატივი ამ მომრჩევლის ნებას. ეუთოოდერის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელთან ოპოზიციური პარტიების შეხვედრა 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. საუბრის მთავარი თემა ცხადია საპარლამენტო არჩევნები იყო. რამდენად კმაყოფილია ოპოზიცია შეხვედრით? გვერდება მანჩი გაბელია პირდაპირ ეთერში. მანჩი, რა კომენტარები გაკეთ და შეხვედრის დასრულების შემდეგ? Რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა, ჩვენ დაშვებული არ ყოფილვართ შეხვედრის სივრცეში, როგორც ჩვენთვის ცნობილია. Შეხვედრას ეუთო სადამკვირვებლო მისიის მხრიდან ესწრებოდა მისიის ხელმძღვანელი ჯილიან სტირკი, რომელსაც მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. Შეხვედრის შინაარსობრივ მხარესა და შედეგებზე ინფორმაცია გვაქვს ოპოზიციური პარტიების ლიდერების მხრიდან, რომლებიც ამბობენ, რომ ძირითადი მიზანი იყო მიეწოდებინათ ინფორმაცია იმ ფაქტების შესახებ, რომელსაც დარღვევებად მიიჩნევენ და მიიღეს დაპირება, რომ დეტალურად გაეცნობიან. ამიტომ აქვთ მოლოდინი, რომ შესაძლოა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის დასკვნა შეიცვალოს. ცხადია, ჟურნალისტებს ჰქონდა კითხვა ლეგიტიმაციის თაობაზე, როგორც იცით, არჩევნების შედეგებს ოპოზიციური პარტიების უმრავლესობა აყენებს ეჭვქვეშ. როგორც ჩანს, ეს თემა იყო ასევე განხილვის ერთ-ერთი საკითხი თავად შეხვედრაზეც, რაზეც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლისგან მიიღეს პასუხი, რომ ლეგიტიმაციის შესახებ დასკვნა არის მხოლოდ ქართველი ამომრჩევლის უფლება. ეუთოს მისიის ხელმძღვანელმა ქალბატონმა ჯილიან სტირკმა თქვა უმთავრესი რამ, რომ არჩევნების ლეგიტიმაციას და ვალიდურობას ადგენს ქართველი ხალხი. ხოლო ქართველი ხალხის განწყობას გამოხატავს დღევანდელი ქართული ოპოზიცია, რომელიც არის მეტად კონსოლიდირებული ვიდრე ოდესმე. ხოეს რომ დაელოდებიან ჩვენ საბოლოო რეპორტს და ამის შემდეგ კიდე საბოლოო შეფასებებს გააკეთებენ. მაგრამ ერთი რამ ცხადია, საერთო ოპოზიციური კონსენსუსია, მეგობრებო, და ამას არავინ არ გადათქვამს. ეს არჩევნები არის არალეგიტიმური. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სრულიად ოპოზიცია ლაპარაკობს ერთ ენაზე, ლაპარაკობს ერთი და იგივეს. ჩვენი ესე ვთქვათ მეგობრებისთვის ძალიან საინტერესო იყო ის ინფორმაცია, რომელიც მათ მივაწოდეთ, როგორც ვიზუალური მასალა, ესე ვთქვათ დისკების სახით, ასევე ტელეფონით ვაჩვენეთ, ასევე ვუთხარით იმ ძირითად დარღვევებზე, რომელიც არის ასახული ოფრმებში. ლეგიტიმურობა არალეგიტიმურობის საკითხს ისინი არ ადგენენ. ისინი ზოგად შეფასებას აკეთებენ, ხო? ზოგადი შეფასება შეიძლება შეიცვალოს და თქვა, რომ უფრო მეტი დარღვევები იყო. სასახად ეუთოს მისის ხელმძღვანელმა თქვა, რომ ლეგიტიმურობა არალეგიტიმურობის საკითხი, ეს არის ქართველი ხალხის გადასაწყვეტი. ეუთო აგროვებს დამატებით ინფორმაციას დარღვევების შესახებ, გუშინ იყო წინასწარი შეფასება. ჩვენ ყავდა ძალიან ცოტა დამკვირვებელი პანდემიის გამო. ამან ჩემი აზრით ბევრად შეუწყო ხელი გაღალბებას. ექვსი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლობა ესწრებოდა შეხვედრას, როგორც მათ განაცხადეს, შემდგომ პოზიციებთან დაკავშირებით ბრიფინგებს დღის განმავლობაში განმართავენ. ეუთო ოდირის საზოგადოებასთან ურთიერთობის წარმომადგენელმა ჩვენთან საუბარში თქვა, ეს იყო სამუშაო შეხვედრა, რომლის ორგანიზატორები და ინიციატორები იყვნენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ეს იყო მანჩი გაბელია, მადლობა მანჩი.
Ამერიკის საელჩო იზიარებს ეუთო ოდირის პირველად შეფასებას, რომლის თანახმადაც საქართველოს საპარლამენტო არჩევნები კონკურენტულ გარემოში და ძირითადი თავისუფლების დაცვით ჩატარდა. დიპლომატიური წარმომადგენლობის ოფიციალურ ტექსში აღნიშნულია, რომ დარღვევები მიუღებელია, თუმცა შედეგების არა ლეგიტიმურად ცნობისათვის ეს არ არის საკმარისი. არჩევნების პირველი ტურის საერთაშორისო რეზონანსი ნახეთ ქრონიკის რეპორტაჟში. Ეს იყო თავისუფალი არჩევნები. Ასე შეაფასა საქართველოში მყოფმა ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიამ 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები. ეუთო ოდირმა რეკომენდაციებიც გასცა. დამკვირვებლების თქმით, არჩევნების დღესვე შედეგების გაპროტესტება ამომრჩეველთა გადაწყვეტილების უპატივცემულობაა. Საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თავისუფალი არჩევნები. Არერთ არჩევნებზე ვყოფილვართ დამკვირვებლად და გვინახავს არა თავისუფალი არჩევნებიც, მაგრამ ეს არჩევნები თავისუფალი იყო. კენჭისყრის დღეს ან მომდევნო დღეს დემონსტრაციების მოწყობა არაა საუკეთესო ნიშანი იმისა, რომ თქვენ პატივს ცემთ ამომრჩეველთა გადაწყვეტილებას. ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და მათ პატივი უნდა ვცეთ. ჯერ ყველამ ერთად უნდა დავაკვირდეთ შედეგებს და შემდეგ დავიწყოთ დისკუსიები. არჩევნები გაიმართა ახალი საკანონმდებლო ჩარჩოს მოცემულობით. არჩევნები გადათ ეფექტიანად იქნა განხორციელებული COVID-19 პანდემიისა და შესაბამისი გამოწვევების მიუხედავად. გუშინ ჩვენ ვაკვირდებოდით კონკურენტულ არჩევნებს, სადაც ფუნდამენტური თავისუფლება ზოგადად დაცული იყო და პროცედურების უმეტესობაც დაცული იყო, თუმცა ეს ნამდვილად არ იყო უნაკლო. განსაკუთრებით აღვნიშნავთ იმ დამაშინებელ ატმოსფეროს, რომელიც შექმნილი იყო ბევრი საარჩევნო უბნის გარეთ აქტივისტების იქ ყოფნის გამო. პანდემიის გამო საქართველოში დამკვირვებლები ვერ გამოაგზავნა ევროკავშირმა, თუმცა ჩატარებულ არჩევნებს განცხადებით გამოეხმაურა, რომელშიც ნათქვამია, რომ 31 ოქტომბერს ფუნდამენტური თავისუფლებები დაცული იყო. COVID-19 პანდემიის რთული კონტექსტის მიუხედავად 31 ოქტომბერს საქართველოში საპარლამენტო არჩევნების პირველი ტური ჩატარდა განახლებული საარჩევნო სისტემის საფუძველზე და ამომრჩეველთა მაღალი აქტივობით. ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისისა და ეუთოს, ევროსაბჭოსა და ნატოს საპარლამენტო ასამბლეების საერთაშორისო დამკვირვებლების წინასწარი დასკვნების შესახებ ერთობლივი განცხადების თანახმად, არჩევნები კონკურენტუნარიანი იყო და ზოგადად ფუნდამენტური თავისუფლებები დაცული იყო. ეუთო ოდირის პირველად შეფასებას იზიარებს და არჩევნების დღეს არსებულ კონკურენტულ გარემოს უსვამს ხაზს საქართველოს პარტნიორი ქვეყნის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. ეუთო ოდირის შეფასებებს იზიარებს დიდი ბრიტანეთიც. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მიესალმება ამომრჩეველთა მაღალ აქტივობას გუშინდელ საპარლამენტო არჩევნებზე და COVID-19 პანდემიის დროსაც კი ქართველი ხალხის მიერ დემოკრატიისადმი გამოვლენილ ერთგულებას. ქვეყნის მასშტაბით ათასობით პასუხისმგებლიანი საარჩევნო მუშაკი და პროფესიონალი სადამკვირვებლო ჯგუფები იმსახურებენ დაფასებასა და მადლიერებას საარჩევნო ყუთებთან ამომრჩეველთა ხმის გამოხატვის უფლების მხარდასაჭერად გაწეული სამუშაოსთვის. ამერიკის საელჩო იზიარებს ეუთო ოდირის პირველად შეფასებას, რომ საქართველოს საპარლამენტო არჩევნები კონკურენტულ გარემოში და ზოგადად ძირითადი თავისუფლებების დაცვით ჩატარდა. ამის მიუხედავად, ამომრჩევლებზე ზეწოლის შესახებ ფართოდ გავრცელებული ბრალდებები და მართულ პარტიასა და სახელმწიფოს შორის საზღვრის ბუნდოვანება საარჩევნო პროცესის ზოგიერთი ასპექტის მიმართ საზოგადოების ნდობას ამცირებდა. ჩვენ მოუწოდებთ ყველა პარტიას გაითვალისწინონ აღნიშნული ხარვეზები მეორე ტურისა და შემდგომი არჩევნებისას. დიდი ბრიტანეთი ეთანხმება ეუთო ოდირის დასკვნას, რომ მიუხედავად ამომრჩეველზე ზეწოლის შესახებ ბრალდებებისა არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ და თავისუფალ გარემოში. მოუწოდებთ მხარეებს მეორე ტურის სამართლიანად და კანონის დაცვით ჩატარებისკენ, რომელიც შესაბამისობაში იქნება გლობალურ მისწრაფებებთან. ევროპარლამენტარები არჩევნებზე საუბრისას 8 მარტის შეთანხმებას იხსენებენ, რომელიც მნიშვნელობასაც კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს. ასევე დადებითად აფასებენ კარანტინსა და იზოლაციაში მყოფი პირებისთვის სპეციალური საარჩევნო უბნების მოწყობას. გვინდა მივულოცოთ ევროკავშირის მთავარ მოკავშირეს. საქართველოს საპარლამენტო არჩევნების პირველი ტურის წარმატებით ორგანიზება, მიუხედავად რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაციისა, როამართ საქართველოს მთავარ პოლიტიკურ პარტიებს შორის ისტორიული შეთანხმების ხელმოწერისა და ზაფხულის დასაწყისში საარჩევნო რეფორმების პაკეტის მიღების შემდეგ, რომელიც ითვალისწინებდა ეუთო ოდირის რეკომენდაციებს, ეს მნიშვნელოვანი მომენტია როგორც ხელისუფლების, ასევე პოლიტიკური პარტიების, დემოკრატიული პროცესებისა და კანონის უზენაესობის დაცვის კუთხით დებულებების შესაფასებლად. ჩვენ ვითვალისწინებთ, რომ ეს არჩევნები კონკურენტუნარიანი აღმოჩნდა და ფუნდამენტური თავისუფლებები დაცული იყო. ჩვენ ვაფასებთ იმას, რომ პრაგმატული გადაწყვეტილებები იქნა ნაპოვნი იმისთვის, რომ კარანტინში მყოფ და თვითიზოლირებულ მოქალაქეებს ხმის მისცემა შეძლებოდათ სპეციალურ საარჩევნო უბნებში. ჩვენ ძალიან წუხართ, რომ აფხაზეთისა და ცხინვალის სამხრეთ ოსეთის ოკუპირებულ რეგიონებში მოქალაქეებს კიდევ ერთხელ ჩამოერთვათ ხმის მისცემის უფლება. დღეს პირველ ტურის შემდეგ და მეორე ტურის წინ ჩვენ სიმშვიდისკენ მოვუწ
უწოდებთ. Ყველა შესაძლო საჩივარი, რომელიც დასაბუთებულია და მტკიცებულების გარკვეული ელემენტებით არის გამაგრებული, უნდა განიხილონ სამართლიანი, გამჭვირვალე და სრულყოფილი ფორმით. ევროპარლამენტი ძალიან ყურადღებით დააკვირდება შემდგომ მოვლენებს, მათ შორის მეორე ტურის დღეს. ჩვენ ველით შემდგომ თანამშრომლობას ახლადარჩეულ პარლამენტთან, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. Ვულოცავთ საქართველოს საპარლამენტო არჩევნების პირველი ტურის წარმატებით ორგანიზებას COVID-19-ის ვითარების მიუხედავად. ამასთან გარკვეული ხარვეზები უნდა გამოსორდეს. ხელისუფლებას მიეცა დასავლელ პარტნიორებთან კავშირების გამყარების მანდატი. ასე შეაფასა ამერიკელმა გენერალმა ფილიპ ბრიდლაუმა საარჩევნო პროცესი. პენ ბაიდენის ცენტრის დირექტორი მაიკლ კარპენტერი კი ამერიკასა და საქართველოს შორის არსებული ურთიერთობების გაძლიერების იმედს გამოთქვამს. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სანგარიში საქართველოში შემდგარი საპარლამენტო არჩევნების სამართლიანი შეფასებაა. Imedi მოქვს ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ახალი ადმინისტრაციები შეძლებენ ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობების გაძლიერებას. Უქმეები ქართველი ხალხისთვის მნიშვნელოვანი დემოკრატიული ეტაპი იყო. Გილოცავთ ხელისუფლებას მიეცა მანდატი შეერთებულ შტატებთან, ნატოსთან და დასავლელ პარტნიორებთან კავშირების გამყარებისთვის. მოუთმენლად ველით ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაგრძელებას. Ახალი საარჩევნო სისტემის ფარგლებში საქართველოს საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას ულოცავს ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი ლინას ლინკევიჩუსი. ლიეტუვის საგარეო უწყება 31 ოქტომბრის არჩევნებს დემოკრატიის გზაზე, წინ გადადგმულ ნაბიჯს უწოდებს. საქართველოში მიმდინარე პროცესებს აფასებს გერმანიის მარშალის ფონდის უფროსი მკვლევარი ჯონათან კაციც. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სანგარიში საქართველოში შემდგარი საპარლამენტო არჩევნების სამართლიანი შეფასებაა. Imedi მოქვს ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ახალი ადმინისტრაციები შეძლებენ ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობების გაძლიერებას. Არჩევნებმა საქართველოში, რომელიც COVID-19-ის გამოწვევის ფონზე ჩატარდა, ცხარე კამათი გამოიწვია. ვნახე განსხვავებული გამოხმაურებები, რომელიც არჩევნების შემდეგ გაისმა. ეს არ ნიშნავს, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემები სწორი არ არის. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შეაფასეს ამერიკელმა ანალიტიკოსებმა და ექსპერტებმა. მათი განმარტებით არჩევნები იყო კონკურენტული და ძირითადად აკმაყოფილებდა თავისუფლების სტანდარტებს. Არჩევნები იყო კონკურენტული და ის ძირითადად აკმაყოფილებდა თავისუფლების სტანდარტებს, თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობის სხვა ჯგუფებისა და მონაწილე პოლიტიკური პარტიების მიერ დაფიქსირდა დარღვევები და ახლა ის დროა, როდესაც უნდა დაზუსტდეს, რა მოხდა, სად მოხდა და მოხდეს ამ ფაქტების გამოძიება. ცოტათი შემაშფოთებლად მეჩვენა ოპოზიციის მიერ გაკეთებული განცხადებები არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით იმ დროს, როდესაც საარჩევნო უბნები ჯერ კიდევ არ იყო დახურული და მათი მოწოდებები პროტესტისა და შედეგების უარყოფისკენ უმცირესი ფარია და არ ემსახურება არც ქართველი ხალხისა და არც დემოკრატიის ინტერესებს. არ არსებობს იმის ნიშნები, რომ დაფიქსირებული ხელშეშლის მასშტაბი არჩევნების შედეგების ბათილად ცნობისთვის საკმარისია. ასე რომ საერთო ჯამში ჩვენ ვნახეთ დემოკრატიის გაუმჯობესება გარკვეული ნაკლოვანებებით. არ არსებობს მიზეზი იმის საფიქრელად, რომ ამ არჩევნების შედეგები ბათილია. 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს აკვირდებოდა 20 საელჩოსა და 23 საერთაშორისო ორგანიზაციის 910 დამკვირვებელი. Ოპოზიციური პარტიების განცხადებებს სოციალური ქსელით ეხმიანება. პარლამენტის ყოფილი ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილის განცხადებით არჩევნებს საერთაშორისო ლეგიტიმაცია უკვე აქვს და ამ პირობებში მეორე ტურებში მონაწილეობაზე უარს ვერც ამომრჩეველი გაიგებს და ვერც პარტნიორები. ქართული ოცნების ყოფილი წევრი წერს, რომ პარლამენტში არ შესვლა ყველაზე დიდი შეცდომა იყო, რაც წარსულში ოპოზიციამ დაუშვა და არ შეიძლება ამ შეცდომის გამეორება. 2 მილიონი ამომრჩეველი ვირუსის საფრთხის ქვეშ რისკის ფასად მივიდა არჩევნებზე და დააფიქსირა პოზიცია. ვიდრე პარტიები იტყვია, რომ ეს დღე არ ითვლება, ჯერ უნდა გააკეთონ ყველაფერი იმისთვის, რომ სწორად დაითვალოს მონაცემები და თუ სადმე პრობლემა იყო, ან გადაითვალოს ის უბნები, ან გაბათილდეს იმ კონკრეტულ უბნებზე შედეგები. ზოგ შემთხვევაში კი შეიძლება თავიდანაც ჩატარდეს. ჯერჯერობით ეს მცდელობები არ ჩანს. ამ არჩევნებს საერთაშორისო ლეგიტიმაცია უკვე აქვს და ამ პირობებში მეორე ტურში მონაწილეობაზე უარს ვერც ამომრჩეველი გაიგებს და ვერც საერთაშორისო პარტნიორები. პარლამენტში არ შესვლა კი ყველაზე დიდი შეცდომა იყო, რაც წარსულში ოპოზიციამ დაუშვა და არ შეიძლება ამ შეცდომის გამეორება. არ შეიძლება ხელისუფლება მარტო დატოვო პარლამენტში ყოველგვარი ოპონირების და კონკურენციის გარეშე. ეს უკვე ვქენით ერთხელ და კარგით არაფრით დასრულდა. დღეს ოპოზიციას იმაზე მეტი მანდატი აქვს მოპოვებული, ვიდრე ოდესმე და დღევანდელი კანონმდებლობით არსებული საკანონმდებლო მექანიზმების გათვალისწინებით პარლამენტში ეს მანდატები იმაზე დიდი ძალაა, ვიდრე ოდესმე. ამ ყველაფრის გამოყენების ნაცვლად უბრალოდ იმის თქმა, რომ არ ითვლება 31 ოქტომბრის დღე ძიმე შეცდომა იქნება.
Lelo Sakartvelos tvis tsevrma Tengis Shergelashulma partia datoba. Amis shesakhebman Facebook-is sakutar gverdze dazera. Rodesats Lelo Sakartvelos tvis ikmneboda vimedovnebdi rom arsebuli daqaubebuli politikuri landshaptis alternativuli zala sheikmneboda. Gazapkhulidan sol upro izrdeboda atsdenebi chemsxedvebsa da partiis midgomebs shoris. Bolo periodshi faktobrivat gadatsqoteleba miqebuli mkonda, tumtsa tsina sarchiono periodshi ar davachkare movlenebi. Dges mimmarte partias misi rigebis datobebis shesakheb. Met commentaries, am sagat xiargavak etab samomavlot. Shvet stebi chemi mikrozoe bolit. Sablili swa platforme bidan kulab shvetan akwernis am chao bidan amotreva shitzers Tengis Shergelashvili. Opposition's protest is sponsored by Martvel Gundshi. Opponents of certain Russian organizations have been banned from the Gulf. The Gulf has been banned from the political opponents in the Gulf. The opponents have been banned from Cherkide sabolo dariko, gamuz khade bule, gatulili ariko, khme bi sabolo da amadamiyan ba gamu khate sta gamut kues es protestit. Samem goniarom esaris im geg mis nazili razet shuen archione bamber amdeni medrit adre saubrobdit rom opozitsiur partieps destruksiul zaleps kondat mtsteloba. Გარკვეული დესტაბილიზაციის შემოტანის გამარჯვანია რამდენჯერ მეთქვა რომ ეს არის წინარე თვალსები 25-28% იყო მაშინ დათვლილი მხოლოდ მცირე ნაწილი შე რომელიც აუცილებლად შეიცვლება რადგან მოვა ახალი შედეგები ხო ოქმები მიუხედავად ამისა არ დაასრულებია პირდაპირ წევოდა პროვოკაციას პირდაპირ ნიშნავს რომ ისინი მზად იყვნენ და აპირებდნენ ამას სასაკურველია სასაცილოც არის შეიძლება გავიღიმოთ კიდევაც მაგრამ იმ კარვის დადგმა პარლამენტთან უკვე არის აი ძალიან ცუდი ნიშანი იმისა რომ ადამიანების ჯგუფი ადამიანების რომელსაც პოლიტიკური სუბიექტები ქვია აპირებს ისევ იმ გზით იაროს რასაც ქვია დესტაბილიზაცია ეს პროცესები არის კოორდინირებული კონკრეტული დესტრუქციული პოლიტიკოსების მხრიდან თქვენ იცით რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს განსაკუთრებული გავლენა პოლიტიკურ პროცესზე მათ შორის მისი მედია რესურსის გამო და ფინანსური რესურსის გამო ამ დესტრუქციულ პოლიტიკოს რომელსაც უამრავი დანაშაული აქვს ჩადენილი ქვეყნის წინაშე და საკუთარი მოქალაქეების წინაშე დღეს აქვს გარკვეული არეულობის შემოტანის რესურსი NDA საქართველოს საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ანგარიშს აქვეყნებს. Ანგარიში 35 რეკომენდაციაზეა საუბარი, რომლითაც არჩევნებში მონაწილე მხარეებმა უნდა იხემძღვანელონ. განცხადებაში ნათქვამია, რომ პარტიებმა პოლიტიკური ნება უნდა გამოიჩინონ და საარჩევნო პროცესის სამართლიანობა პარტიულ ინტერესებზე მაღლა დააყენონ. Მეორე ტურების წინ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებში მონაწილე მხარეებმა ყურადღება გაამახვილონ შემდეგზე. პასუხისმგებელმა მხარეებმა მეტი ძალისხმევა უნდა გამოიჩინონ, რათა საჩივრების სწრაფად და სათანადოდ იქნას განხილული. ხოლო საჭიროების შემთხვევაში ცალკეულ უბნებზე ხმების ხელახალი გადათვლა ან განმეორებითი კენჭისყრის დანიშვნა მოხდეს, ნათქვამია ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ დღეს გამოქვეყნებულ ანგარიში. Premier-ministri საერთაშორისო საადამკვირვებლო მისიების შეფასებებს Twitter-ით ეხმაურება. გიორგი გახარია წერს, რომ ხელისუფლება აფასებს მისიების დასკვნებს 31 ოქტომბრის შედეგებთან დაკავშირებით. ვაფასებს საერთაშორისო საადამკვირვებლო მისიების წინასწარ შედეგებს. დამკვირვებელთა თქმით არჩევნები კონკურენტული იყო. ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და თავისუფლებები კი დაცული. ჩვენ საერთაშორისო მდგრადი დემოკრატიული განვითარების უზრუნველყოფას განვაგრძობთ. Ცესკომ ხმების დათვლა და ასრულა უკვე ცნობილია, რომელი პარტია რამდენ დეპუტატს შეიყვანს პარლამენტში. Ამას გარდა 14 მაჟორიტარულ ოლქში გამოვლინდა გამარჯვებულიც. ცესკოს წინასწარი მონაცემებით ქართულ ოცნებას ხმების 48.15 მეათედი, ნაციონალურ მოძრაობას 27.14 მეათედი, ხოლო ევროპულ საქართველოს 3.78 მეასედი პროცენტი აქვს. დანარჩენი პარტიების შედეგები ასე გამოიყურება. პატრიოტთა ალიანსი 3.14 მეათედი პროცენტი, ლელო 3.15 მეათედი, სტრატეგია აღმაშენებელი 3.15 მეათედი, გირჩი 2.89 მეასედი, ალეკო ელისაშვილი მოქალაქეები 1.33 მეასედი, ლეიბორისტული პარტია კი 1%. დანარჩენ პარტიებს ამომრჩეველთა ხმების 1%-ზე ნაკლები აქვთ, შესაბამისად ისინი ვერ შევლენ საკანონმდებლო ორგანოში.
ცესკოს წინასწარი მონაცემებით 16 მაჟორიტარულ ოლქში მეორე ტური იმართება, 14-ში კი ქართული ოცნება იმარჯვებს. მეორე ტური იქნება თბილისის ყველა ოლქში. დედაქალაქში ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ შეძლო 50%-იანი ბარიერის გადალახვა. დავნახოთ, როგორ გამოიყურება მაჩვენებლები მანდატების რაოდენობის მიხედვით. პროპორციული წესით ყველაზე მეტი დეპუტატი პარლამენტში ქართულ ოცნებას ეყოლება. პარტიას 61 მანდატი აქვს. მომდევნო ადგილზეა ნაციონალური მოძრაობა ძალაერთობაშია 35 მანდატით. ევროპული საქართველო კი 5 მანდატით. 4-5 დეპუტატი ეყოლება სტრატეგია აღმაშენებელს, ალელოს, პატრიოტთა ალიანსს და გირჩს. Ორი მანდატი აქვთ მოქალაქეებს და ერთი ლეიბორისტებს. პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. Რეკლამის შემდეგ ქრონიკა პირდაპირ ეთერში დღის სხვა მთავარი ამბებით განაგრძობს მუშაობას. ბოლო 24 საათში კორონავირუსით ინფიცირების 1842 ახალი შემთხვევა გამოვლინდა საქართველოში, აქედან 650 თბილისს უკავშირდება. ამ ეტაპზე აქტიური ინფიცირებული შემთხვევა 15411-ია, მათგან მძიმე 519 პაციენტის მდგომარეობაა. მათ შორის ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 230 ადამიანი. რაც შეეხება განკურნებულთა რიცხვს, COVID ინფექცია 1686-მა პაციენტმა დაამარცხა. სამწუხაროდ, ვირუს გასულ დღე-ღამეში 7 პაციენტი ემსხვერპლა. Epidemiologები მოსახლეობას რეგულაციების მკაცრად შესრულებას ურჩევენ, რადგან როგორც სპეციალისტები ამბობენ, ნოემბრის თვეში ვირუსის გავრცელების ზრდა არის მოსალოდნელი. მათივე ინფორმაციით, მთავარია სოციალური დისტანცირების დაცვა, რომ COVID-19-ის მეორე ტალღის მასშტაბი კონტროლს დაექვემდებაროს. გამოვლენილია კორონავირუსის 1852 ახალი დადასტურებული შემთხვევა. თბილისში გამოვლენილია 650 ახალი შემთხვევა, აჭარაში 389, იმერეთში 441, ქვემო ქართლში 68, შიდა ქართლში 51, გურიაში 28, სამეგრელო ზემო სვანეთში 114, კახეთში 20, მცხეთა-მთიანეთში 51, სამცხე-ჯავახეთში 27, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 13 ახალი დადასტურებული შემთხვევა. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა შეადგენს 1686 ადამიანს. სამწუხაროდ, ბოლო 24 საათის განმავლობაში გარდაიცვალა 7 ადამიანი, მათ შორის აჭარაში 6, ხოლო კახეთში 1 პირი. შემთხვევათა ზრდა ფიქსირდება და ეს მოსალოდნელიც იყო შემოდგომის სეზონზე ყველა რეგიონში, მათ შორის ჩვენთანაც, და ეს ზრდა პროგნოზების მიხედვით კვლავ მზარდი დარჩება, ამიტომ ყურადღება პრევენციულ ღონისძიებებზე მთავარია. ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია ეს გახლავთ, რომ თავის არიდება ყოველგვარი დიდი თავშეყრებისგან. იქნება ეს სადღესასწაულო, სხვა სარიტუალო, სხვა ტიპის თავშეყრები, იმიტომ რომ სწორედ ეპიდაფეთქებების ერთ-ერთი მთავარი წყარო გახლავთ ის, როდესაც ადამიანები იკრიბებიან. გიორგი გახარია თვითიზოლაციაშია. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა თავად დაწერა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე, ის ბოლოს მედის წინაშე ხმის მიცემის დროს გამოჩნდა. გიორგი გახარიას იზოლირების მიზეზი გახდა დაცვის თანამშრომელი, რომელსაც COVID-19 გუშინ დაუდასტურდა. დღეს ცნობილი გახდა, რომ ვირუსი დაუდგინდა დაცვის კიდევ ორ წევრს, მათთან პრემიერს უშუალო კონტაქტი ჰქონდა. Სამწუხაროდ, მე ახლა განსხვავებულ რეჟიმში მიწევს მუშაობა, რადგანაც ჩემ თანამშრომელს, რომელთანაც გუშინ მქონდა ხანძლივი კომუნიკაცია, მიზნობრივი შერჩევითი ტესტირებისას დაუდგინდა კორონავირუსი. შესაბამისად, გადავედი თვითიზოლაციაში და ამ რეჟიმშიც ვაგრძელებ მუშაობას. COVID ინფიცირებულთან კონტაქტის გამო თვით იზოლაციაში გადავიდა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი ნათია მეზრიშვილიც. ამის შესახებ მან ფეისბუქის საკუთარ გვერდზე დაწერა. და იზოლირებულია ეკონომიკის მინისტრიც. უწყების მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად, ნათია თურნავას კონტაქტი ჰქონდა COVID ინფიცირებულთან. ოფიციალური ცნობით, მინისტრს COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რაიმე სიმპტომი არ აღინიშნება და ის თავს კარგად გრძნობს.
Ბოლნისის დმანისლისის თეთრიწყაროს წალკის ოლქში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს კახა ოქრიაშვილს კორონავირუსი დაუდგინდა. ამის შესახებ მისი ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე აღნიშნული. Textში ვკითხულობთ, რომ ის ხალხის ის სახლის პირობებში მკურნალობს, თავს კარგად გრძნობს და გეგმავს ბრძოლის გაგრძელებასაც. Იარაღის დარების უფლება აქვს და შეუძლია მე სიარაღით გადავადგინო. დემონსტრაციულად ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვლილი 7 პაციენტიდან 6 აჭარაში მკურნალობდა. ლეტალური შემთხვევების ასაკობრივი კატეგორია 54-დან 91 წლამდეა. Რაც შეეხება რეგიონში ინფექციის გავრცელების მასშტაბებს, აჭარაში ბოლო 24 საათის განმავლობაში COVID-19-ის 2389 ახალი შემთხვევა აღირიცხა, განიკურნა 272 პაციენტი. გასული 24 საათის განმავლობაში აჭარაში 6 გარდაცვალების ფაქტი დადასტურდა, აქედან ერთი მედცენტრში გარდაიცვალა, ერთი პაციენტი ბათუმის საერთაშორისო უნივერსიტეტში, ერთი პაციენტი ბათუმის სამედიცინო ცენტრში, სამი პაციენტი გარდაგვეცვალა რესპუბლიკურ სამავთყოფოში. მეშვიდე გარდაცვლილი პაციენტი ლაგოდეხის არქიმედეს კლინიკაში მკურნალობდა. 80 წლის მამაკაცი აქ ყვარლის ევექსის კლინიკიდან გადაიყვანეს, იმყოფებოდა მართვით სუნთქვაზე. ექიმების განმარტებით პაციენტს ჰქონდა თანმხლები დაავადებები, მათ შორის გულის იშემეური დაავადება. Пациенти შემოვიდა კლინიკაში 30 ოქტომბერს კატასტროფის ბრიგადის მიერ კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში. გადაყვანილი იქნა მაშინო მართვით სუნთქვაზე, დასმული იქნა დიაგნოზი რესპირატორული დისტრეს სინდრომი. Пациенტს ჰქონდა თანდაყოლილი თანმხლები დაავადებები, გულის ისემიური დაავადება, ჰიპერტენზია. ჩემოსვლისთანავე გაიწია სათანადო დახმარება კრიტიკული მედიცინის განყოფილებაში, მის პალატაში. მართვით სუნთქვაზე იყო. გაწეული მიუხედავად გაწევული დახმარებისა პაციენტი გარდაიცვალა. ერთი დღე დაჰყო დაახლოებით კლინიკაში. ამათ გვიწევს COVID ინფიცირებული 21 პაციენტი. კრიტიკულად მძიმე ამ ეტაპზე არავინ არ არის, არის საშუალო სიმძიმით დადასტურებული პნევმონიები. Უკრაინაში ინფიცირებულთა რაოდენობამ 402000 გადააჭარბა, გარდაცვლილია 7375 პაციენტი. ბოლო 24 საათის განმავლობაში 2327 პირი გამოჯამრთელდა. სპეციალისტების ინფორმაციით ქვეყანაში რთული მდგომარეობაა. მკაცრი კარანტინი ამ დროისათვის დღისწესრიგში არ დგას, თუმცა მზარდი ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა ქვეყანაში კარანტინი გამოცხადდეს. მარიამ ოშხნელი შემოგვიერთდება ახლა მეტი დეტალით უკრაინიდან პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. Საღამომშვიდობისა, დიახ ნინო, ბოლო 24 საათის განმავლობაში უკრაინაში ინფიცირების ახალი 6754 შემთხვევა გამოვლინდა. ბოლო 24 საათის განმავლობაში გარდაიცვალა 69 პირი და გამოჯამრთელდა 2327 მოქალაქე. მიუხედავად ამისა, რომ დღევანდელი მონაცემები არის ძალიან პოზიტიური მონაცემი, ბოლო ერთ თვესთან შედარებით, როდესაც საშუალოდ ინფიცირების 7500 მეტი შემთხვევა ყოველდღურად მიმდებოდა ქვეყანაში, და მაგალითად 31 ოქტომბერს 8700 გადააჭარბა ახალი შემთხვევების რაოდენობამ. გუშინ პირველ ნოემბერში იყო გარდაცვლილთა რაოდენობა კი 100 აჭარბებდა ორივე დღის განმავლობაში. ყოველივე ამის გათვალისწინებით სპეციალისტები ამბობენ, რომ უკრაინაში მზარდი ტენდენცია იქნება შენარჩუნებული, მძიმე ვითარება არის ასევე დედაქალაქში. ბოლო 24 საათის განმავლობაში ინფიცირების ახალი 507 შემთხვევა გამოვლინდა. დღეს ონლაინ ბრიფინგი გამართა ქალაქის მერმა ვიტალი კლიჩკომ. როგორც იცით, თავადაც COVID პაციენტი გახლავთ, ის ზუსტად არჩევნების წინა დღეს დაინფიცირდა და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში თვითიზოლაციაში იმყოფება. მან თქვა, რომ ჯერჯერობით სასწავლო დაწესებულებები სრულად არ გადავლენ ონლაინ სწავლებაზე, რადგან ისედაც ბევრი სკოლა მუშაობს დისტანციურად, თუმცა ბოლო 24 საათის განმავლობაში ასევე დაიხურა 8 სკოლა და 9 საბავშვო ბაღი. გამოცხადდა იქ კარანტინი მოსწავლე და მასწავლებლების ინფიცირების გამო. ასევე რთული მდგომარეობა უმაღლეს სასწავლებლებში. ბოლო 24 საათის განმავლობაში 559 სტუდენტსა და 667 ლექტორს დაუდგინდა კორონავირუსი. ასევე ბოლო 24 საათის განმავლობაში დაინფიცირდა 16 ექიმი. სულ ქალაქში 3100 საწოლი არის გამოყოფილი COVID პაციენტებისთვის, თუმცა უკვე მათგან 73% დატვირთულია.
Ситуация справді складна. Вірусის ტალღა ისევ აგრძელებს დედაქალაქისა და უკრაინის დაფარვას. Ბოლო 24 საათის განმავლობაში კიევში კიდევ 57 ადამიანი დაინფიცირდა. 9 ადამიანი გარდაიცვალა. დედაქალაქში სულ 787 ადამიანი დაიღუპა კორონავირუსით. დღეს უკვე დადასტურებულია დაავადების 38745 შემთხვევა. კიევის მაცხოვრებლების რაოდენობა, რომლებსაც ჰოსპიტალიზაცია სჭირდებათ, არ მცირდება. დღეს ქალაქის საავადმყოფოებში მკურნალობენ 1990 COVID ინფიცირებულს, მათგან 19 ბავშვია. 504 პაციენტი მძიმე მდგომარეობაშია, 784 ადამიანი იღებს ჟანგბადით დახმარებას. 22 პაციენტი ხელოვნური სუნთქვის აპარატზეა, კიდევ 401 პაციენტია საავადმყოფოში, რომლებსაც კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები აღენიშნებათ. Зарди тенденциис гагрძელების შემთხვევაში შესაძლოა გადაიხედოს მეტროპოლიტენის მუშაობის საკითხიც, თუ დედაქალაქი ნარინჯისფერი ზონიდან წითელ ზონაში გადაინაცვლებს დაიხურება მეტროც, ასევე ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ შესაძლებელია იმუშაონ სამარშრუტო ტაქსების შეზღუდვასთან დაკავშირებითაც, თუ მგზავრები არ დაიცავენ პირვადი სწორად ტარების წესსა და მძღოლებთან დისტანციას, გაუქმდება სამარშრუტო ტაქსები და ასევე საქალაქთარო შორისო ტრანსპორტი. კიევის ეკონომიკურმა სკოლამ გააკეთა ანალიზი და თქვა, რომ ქვეყანაში მდგომარეობა კრიტიკულია, რომ ვერც ერთი რეგიონი ვირუსის გავრცელებას ვერ აკონტროლებს და ყოველი მეოთხე საავადმყოფო ქვეყანაში უკვე გადავსებულია. შესაბამისად, დღის წესრიგში უკვე დგას საველე საავადმყოფოების ამუშავებაც, მაგალითად დედაქალაქს 425 მილიონი გრივნა სჭირდება იმისთვის, რომ მოაწყოს საველე საავადმყოფოები მყოფოები და დამატებით 500 საწოლი გამოხოს COVID პაციენტებისთვის და ასევე საჭიროა 1200 სამედიცინო მუშაკიც იმისთვის, რომ ეს ამ საწოლებზე განთავსებულ პაციენტებს უმკურნალოს. ჯანდაცვის მინისტრი კი ამბობს, რომ სულ მხოლოდ 52000 საწოლის გამოყოფის საშუალება არსებობს ქვეყანაში, ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა დაიცვან წესები და შეკავდეს ვირუსის მზარდი ტენდენცია, რადგან როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, თუ ყოველდღიური მაჩვენებელია ახალი შემთხვევების 15000 მიაღწევს, მაშინ ქვეყანა დადგება იმ რეალობის წინაშე, რომ აუცილებელი იქნება მკაცრი კარანტინის გამოცხადება უკვე მეორედ ქვეყანაში. უკრაინიდან პირდაპირ ეთერში მარიამ ოშხნელი საუბრობდა. მადლობა მარიამ. ბელგია კი დღეიდან 13 დეკემბრის ჩათვლით ლოკდაუნს აცხადებს. გადაწყვეტილება ეპიდვითარების საგანგაშო ნიშნულთან მიახლოების გამო და ჯანდაცვის სისტემის გადასარჩენად მიიღეს. ხელისუფლება აცხადებს, რომ მალე თუ კი ასე გაგრძელდა, საავადმყოფოებში თავისუფალი საწოლები აღარ იქნება. ლოკდაუნი კი ერთადერთი გამოსავალია, რომ ქვეყანამ კოლაფსი თავიდან აიცილოს. რა ხდება ბელგიაში? ქეთი ქარდაბა მოგიყვებათ მეც, რომელიც ჩაგვერთვება ახლა ბრიუსელიდან. ქეთი, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. ნინო, მოგესალმებით. დღეიდან ჩვენ გვართ კარანტინში და ეს კარანტინი, შეზღუდვების ეს მკაცრი ზომა, როგორც შენ აღნიშნე, იქნება 13 დეკემბრამდე. 1 დეკემბერს ეპიდემიოლოგები შეიკრიბებიან და შეაფასებენ სიტუაციას, ვინაიდან როგორც წინა ლოკდაუნის შემთხვევაში და ზოგადად შეზღუდვების დაწესების შემდეგ ორი კვირაა საჭირო იმისათვის, რომ მონიტორინგმა დადოს შედეგი. ამიტომ ესინი დაელოდებიან და ამის შემდეგ გადაწყდება გაგრძელდება თუ არა 2020 წლის ბოლომდე აქ კარანტინი, თუ დაიწყება უკვე ეტაპობრივად შეზღუდვების მოხსნა, რომელსაც ჯერჯერობით არსებული ვითარებიდან გამომდინარე პროგნოზის გაკეთება არის ნაადრევი და წარმოუდგენელიც კი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბრიუსელში მთავარ მოედანზე. გრანდპლაცი არის ყოველთვის დატვირთული ხალხი და მიუხედავად იმისა, თუ რა ამინდია, ყინვა ქარი თუ წვიმა, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე უკვე აქ ხალხი არ არის მხოლოდ მაშინ, როდესაც არის ლოკდაუნი. ასე იყო აპრილში და ასეა დღეიდან. ამ მოედნის გარშემო არის ეგრეთ წოდებული შოპინგ ქუჩები, მაღაზიები, რომლებიც დღეიდან დაიკეტა ყველა მაღაზია, სადაც იყიდება ტანსაცმელი და საყოფაცხოვრებო ნივთები. ღია არის მხოლოდ აფთიაქები, ასევე
ის მაღაზიები, სადაც იყიდება გაზეთები და წიგნები, ეპიდემიოლოგებმა და სპეციალისტების ნაწილი ასევე ამბობს, რომ თუ იქნება წესები დაცული, მაშინ ჩვენ შევძლებთ, რომ დაახლოებით 10 დღეში 2000-ით მაინც დაიკლოს ყოველდღიურმა ინფიცირების შემთხვევებმა. ჯანდაცვის ოფიციალური მონაცემები ჯერჯერობით არ არის, პოზიტიური დინამიკა არც ერთი მიმართულებით გულისხმობ ყოველდღიურ შემთხვევებს, მძიმე პაციენტების რიცხვს და საავადმყოფოში გადაყვანილი პირების ასევე რაოდენობას. აქ დღეს იყო 15.400-მდე ახალი შემთხვევა, 6.500 ადამიანია საავადმყოფოში. ბელგიაში გაზაფხულიდან მოყოლებული დღემდე უმრავლესობა პაციენტების იმყოფება სახლში ინტენსიურ განყოფილებაში. ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ სულ ბელგიას აქვს 2000 საწოლის შესაძლებლობა და დარჩენილია მხოლოდ 106. და სწორედ ამიტომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება კარანტინის გამოცხადების შესახებ, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ კარანტინი არ არის ისეთი მკაცრი, როგორიც მაგალითად საფრანგეთში, როდესაც სუპერმარკეტში გასულის დროსაც აუცილებელია სპეციალური ბლანკის შევსება. მე სასტუმროში მუშაობ და დიდი დარტყმაა ჩვენ სექტორზე. 30%-ით შეგვიმცირდა ხელფასი, სასტუმროს მხოლოდ 10%-ია დაკავებული. ხალხს ეშინია და სამოგზაუროდ ვერ ჩამოდის. სხვა მხრივ ფიქრობ, ლოკდაუნი სასარგებლო იქნება და ინფიცირებულების რიცხვი შემცირდება. ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღეს, ასე უფრო მშვიდად ვიქნებით, რადგან გვეცოდინება, რომ საავადმყოფოში საკმარისი ადგილები იქნება. მაინც ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბებოდა და დროებით დაკეტვა ვირუსს აუცილებლად შეაჩერებს. მე და ჩემი მეუღლე გამოვედით ასეირნოთ, რადგან ხალხი არ არის და საფრთხეც ალბათ ნაკლები იქნება. ბევრი ბელგიელი ფიქრობს, რომ თავობა სეზონები ადრე უნდა მიეღო და უკეთესი ეპიდვითარების მოლოდინში დრო დაიკარგა. ლოკდაუნის საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, რადგან ეს ჩვენი უსაფრთხოებისთვის კეთდება. აპრილის ლოკდაუნისგან განსხვავებით ახლა გაცილებით მეტი ცოდნა გვაქვს ვირუსზე და დაბნეულობა საზოგადოებაში აღარ არის. გამოვედი დილიდან ცენტრში, ტურისტების გარეშე აქაურობის და თვალიერების შესაძლებლობა სხვა დროს არ არის. როდესაც მაისში დაიწყო ეტაპობრივად შეზღუდვების მოხსნა, მაშინ ხელისუფლება ამბობდა, რომ ისინი არასდროს არ მიიღებდნენ გადაწყვეტილებას ამ ვირუსის დროს და ეპიდემიისას ხელმეორე ლოკდაუნის შესახებ, ვინაიდან ეს იყო ძალიან სერიოზული დარტყმა ეკონომიკაზე, დაიკარგა სამუშაო ადგილები, გარდა ამისა გაიზარდა ოჯახში ძალადობა და განქორწინების რიცხვი. ამიტომ აი ამ მონიტორინგმა აჩვენა, რომ ძალიან ცუდი შედეგი ჰქონდა ლოკდაუნს, მაგრამ დადებითი ეფექტი ჰქონდა, რადგანაც შემცირდა ინფიცირების შემთხვევები, მაგრამ ახლა მათ განაცხადეს, რომ სხვა გამოსავალი არ არის. ლოკდაუნი არ შეაჩერებს ბაღებისა და სკოლების მუშაობას, დაწყებითი კლასები ისევ საკლასო ოთახებში იქნებიან, 15 ნოემბრიდან განახლდება ბაღებში ასევე სწავლა, სტუდენტები კი უმაღლეს სასწავლებლებში 70%-ით დისტანციურ მუშაობაზე არიან. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, 30%-ით არის შემცირებული ფრენები ავიაკომპანიების მიერ, ვინაიდან არ იყო მგზავრთა ნაკადი, და ბრიუსელის აეროპორტის ადმინისტრაციის განცხადებით სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა შაბათკვირას, ანუ გუშინ წინ მათ ჰყავდათ დღეში 10000 მგზავრი და როგორც განაცხადეს, გამოკვლევაც კი ჩატარდა, რომ ადამიანები არიდებდნენ თავს აქ ლოკდაუნს და სხვა ქვეყანაში გადაწყვიტეს გადასვლა. 95% წავიდა კანარის კუნძულებზე და ასევე საბერძნეთში, აი ამ სოციალური გამოკითხვების შედეგად. მთავარი მოწოდება არის პირბადის კეთება, მოწოდება დარჩი სახლში, ძალაში ჯერჯერობით არ არის, პირბადით ჩვენ ვიცავთ საკუთარ ჯანმრთელობას და უფრთხილდებით სხვებს, და პირბადეს გავიკეთებ ახლა, როდესაც დამთავრდება ჩართვა, ჯარიმა 350 ევროა. დიდი მადლობა ქეთი. ბელგიაში არსებულ ეპიდ რეალობაზე ქეთი ქარდავა მოგვეწოდა ამომწურავი ბოლო ინფორმაცია. მადლობა. და მსოფლიოში COVID ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 57 მილიონს მიაღწია. გარდაცვლილია 1,207,000-მდე პაციენტი, განკურნებულია 33,798,000-ზე მეტი ადამიანი. ყველაზე მწვავე ვითარება ისევ ევროპაში რჩება, სადაც საკარანტინო შეზღუდვები ხელახლა მოქმედდა. COVID სტატისტიკის პირველი სამეულის რიგითობა კი კვლავ უცვლელია. ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ინფიცირებულთა სიმრავლით მეორე ადგილზე ინდოეთი, მესამეზე კი ბრაზილია.
ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელი COVID-19-ით ინფიცირებულთან კონტაქტის გამო თვით იზოლაციაში გადავიდა. როგორც ტედროს ადანომ გებრეიესუსმა ტვიტერის მეშვეობით განაცხადა, თავს კარგად გრძნობს. სიმპტომები არ აქვს, მაგრამ პროტოკოლის თანახმად კარანტინშია და მუშაობას სახლიდან განაგრძობს. მისი თქმით, აუცილებელია ჯანდაცვის რეკომენდაციების და მითითებების დაცვა COVID-19-ის გადაცემის ჯაჭვის გასაწყვეტად. Var impiris kontakti visats COVID-19 daudasturda, tavs kargad gvznobda, art simptomebi maqs, magram jandatsvis msoplio organizatsiis protokolis shesabamisat gadavdivar karantinis rejimze da mushaobas vagzeleb sakhlidan. Ყველა ზრთული ვითარება კორონავირუსული ინფექციის გავრცელების თვალსაზრისით ამჟამად ევროპის სახელმწიფოებშია. Გაუარესებული ვითარების გამო საფრანგეთი მკაცრ საკარანტინო რეჟიმზეა. Დღეიდან ძალაში შევიდა ახალი საკარანტინო ნორმები გერმანიაშიც, სადაც სულ მცირე ერთი თვით დაიხურება რესტორნები და ბარები. Დროებით შეწყვეტს ფუნქციონირებას ფიტნეს კლუბები, აუზები და კოსმეტოლოგიური კაბინეტები. ბუნდესლიგის ყველა საფეხბურთო მატჩი კი მაყურებლის გარეშე გაიმართება. Თუმცა გერმანიაში გაზაფხულის კარანტინისგან განსხვავებით არ იხურება საბავშვო ბაღები, სკოლები და სილამაზის სალონები. 5 ნოემბრიდან საკარანტინო რეჟიმის ამოქმედება გადაწყვიტა დიდი ბრიტანეთის მთავრობამაც, კერძოდ ინგლისში, სადაც სამეფოს მოსახლეობის 84% ცხოვრობს. Გაერთიანებულ სამეფოში ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა უკვე გასცდა მილიონიან ნიშნულს. Უკვე მოქმედების დროა, რადგან სხვა ალტერნატივა არ გვჩება. ხუთშაბათიდან დეკემბრის დასაწყისამდე უნდა დავრჩეთ შინ და გარეთ გასვლა შეგვეძლება მხოლოდ სპეციფიკური მიზეზით, მათ შორის განათლებისა და მუშაობის გამო, ასევე საკვებისა და მედიკამენტების შესაძენად. Თუმცა თუ შესაძლებელია სახლიდან მუშაობა, უმჯობესია დავრჩეთ შინ. Მათ ვინც 60 წელზე მეტისაა ან განსაკუთრებულ რისკ ჯგუფს განეკუთვნება, რეკომენდებულია სიფრთხილის მაქსიმალური დაცვა და კონტაქტების შეზღუდვა. COVID ინფიცირების შემთხვევებზე დაგვიანებით, მაგრამ მაინც გაავრცელა ინფორმაცია კენსინგტონის სასახლემაც, რომლის თანახმადაც ახალი კორონავირუსი მარტში ჯერ პრინც ჩარლზს, აპრილში კი პრინც უილიამს დაუდასტურდა. Თუმცა ცნობები არ გასაჯაროებულა საზოგადოებაში პანიკის თავიდან ასაცილებლად. სამეფო ოჯახის წევრებმა ვირუსი თვით იზოლაციაში ნორფოლკის სასახლეში დაამარცხეს. Რაც შეეხება მსოფლიო COVID სტატისტიკას, სიის პირველი სამეულის რიგითობა ამ დრომდე უცვლელია. ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებში დასტურდება, რომელსაც ინდოეთი და ბრაზილია მოჰყვება. მეოთხე ადგილზე კი რუსეთია, სადაც ინფიცირებულთა საერთო რიცხვმა უკვე 1,700,000-ს მიაღწია. გასულ დღე-ღამეში 18,000-ზე მეტი ახალი შემთხვევა დადასტურდა და გარდაიცვალა 228 COVID პაციენტი. Შეერთებულ შტატებში რამდენიმე საათში საარჩევნო უბნები გაიხსნება ბადამდელ კანჩისყრაში. Უკვე 92 მილიონმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. დონალდ ტრამპისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება ფლორიდაში, ჯორჯიასა და ჩრდილოეთ კაროლინაში მიღებულ ხმათა რაოდენობას. თეთრი სახლის ლიდერმა სწორედ ეს შტატები ჩასვა საარჩევნო კამპანიის საფინალო ტურნეში. Მისი მეტოქის დემოკრატიული პარტიის კანდიდატის ჯო ბაიდენისთვის კი მნიშვნელოვანი იქნება აიოვისა და ოჰაიოს შტატის მცხოვრებთა მხარდაჭერა. 3 ნოემბერს დაგეგმილი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების დათვლა გაჭიანურდება, არის მიზეზით ფოსტით გაგზავნილი ხმები იქნება. ვარაუდობენ, რომ ზოგიერთი შტატიდან საარჩევნო ბიულეტინებს 13 ნოემბერს მიიღებენ. Ბელორუსში ოპოზიციის აქციებზე სამართალდამცველებმა 300-ზე მეტი აქტივისტი დააკავეს. Მორიგი აქცია კვირას მისკის გარდა სხვა ქალაქებშიც გაიმართება. აკრძალვის მიუხედავად ქუჩებში ათასობით ადამიანი გამოვიდა. საერთო ეროვნული გაფიცვისა და გზების გადაკეტვისაკენ თანამოქალაქეებს ოპოზიციის ლიდერმა სვეტლანა ტიხანოვსკაია მიულოცა, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს გაყალბებულად ლუკაშენკოს ინაუგურაციას კი არა ლეგიტიმურად მიიჩნევს. Და კლავ საქართველო თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლად მოსამართლე სერგო მეტოფიშვილი დაინიშნა. გადაწყვეტილება იუსტიციის უმაღლეს საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო. მეტოფიშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლად განუსაზღვრელი ვადით დაინიშნა. მისი კანდიდატურა საქალაქო სასამართლოს ყოფილმა თავმჯდომარემ ნიკოლოს მარსაგიშვილმა დააყენა. Იუსტიციის საბჭოს დამოუკიდებელი კანდიდატი ნაზი ჯანეზაშვილი პროცედურულ დარღვევებზე საუბრობს, რასაც უმაღლესი საბჭოს წევრები უარყოფენ.
Uriari am შემთხვევაში ის რომ მოვალეობის შემსრულებლად დაინიშნა სერგო მეტოფიშვილი განუსაზღვრელი ვადით. Აი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ფორმალურადაც კი არ ყოფილა არც კონსულტაციები ჩატარებული მოსამართლეებთან და პლუს ამას არც დასაბუთებული გადაწყვეტილება არ მიუღია საბჭოს. გადაწყვეტილების მიღება მოხდა იქიდან გამომდინარე რომ თავჯდომარის დანიშნა ზუსტად რომ ითვალისწინებს გარკვეულ პროცედურებს რომელიც ვადებთან არის დაკავშირებული. ანუ დღეს ამ პროცედურებს ჩვენ ვერ ჩავატარებთ. ამავე დროს სასამართლოს თავმჯდომარის გარეშეც ვერ დავტოვებდით სასამართლოს, ვინაიდან თვითონ თავმჯდომარეს აქვს ისეთი ზოგიერთი უფლებამოსილება, რასაც სხვა ვერ შეასრულებს. პირდაპირ მითითებულია საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში, რომ თავმჯდომარის დანიშნამდე შესაძლებელია ერთ-ერთ მოსამართლეს დაეკისროს თავმჯდომარის უფლებამოსილება. ქრონიკა რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში სპეციალური გამოშვებით დაბრუნდება ველოდებით საგანგებო ბრიფინგს ქართული ოცნების ოფისში, ასე რომ დროებით.